Radio Ucnobi და telecompania Maestro წარმოგიდგენთ. Მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. Მე ვარ შალვა რამიშვილი. Რადიო უცნობი და მაესტრო წარმოგიდგენთ გააცემას სუბიექტური აზრი ნათია ნიქიაშვილი არის ჩემი პარტნიორი დღეს. Როგორ ახალ ნათია? Კარგად შენ? გამცემინძე ნათია საინტერესო მდგომარეობაშია. Იგი ახლა ზრუნავს ჩვენი ქვეყნის მომავალზე. Შტაუმაულობაზე, გენოფონდის გაუმჯობესებაზე, გაჯანსაღებაზე და გამრავლებაზე, ამიტომ 10-12 დღე ვაცალოთ მე და შენ მოგვიწევს ჭაპანის ზიდვა. Როგორ ახალ კიდევ ერთხელ. Კარგად გამოიყურები შენს. ცუარ უკაცრავ დიდი ბოდიში. დღეს ბევრი საინტერესო რამ მოხდა გასულ კვირაში და დღეს მოდი ამაზე ვისაუბროთ. Მინდა დავიწყო 25 ივნის ჩხუშინ გამართული პრემიერით. Ყველაზე საინტერესო იყო რაც მოხდა. კი, რა თქმა უნდა. Მე დავწერე Facebook-ში ნოუთი და გაჯობა უწოდე ამ ყველაფერს ასე პირდაპირ და ნუ ბევრი დამეთანხმა, ბევრი არ დამეთანხმა, მაგრამ შევატყე ისიც რომ ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი არის აღშფოთებული იმით თუ რა ფორმა მიეცა აი ამ პრემიერას. Ანუ თანაზიარობა არა აქვს იმასთან რაც მოხდა 5 ივნის რუსთაველის კინოთეატრში. Არა, მე ყველაფერი გავიგე, ყველაზე გაუგებარი ჩემთვის, აი აბსოლუტურად გაუგებარი იყო სასოთოფურიძის პერსონაჟის არსებობა, ზოგადად როგორც შერონსტოუნის თანხლები. Ერთი საკსაუბარია საპატრიარქოში რომ იყო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. უთარგმნიდა პატრიარქს შერონსტოუნის საუბარს და საუბარი ოღონდ ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დაცვის დეპარტამენტის ერთ-ერთ მაღალჩინოსანზე. Მე გამახსენდა არა, მაგრამ ის მოადგილეზე კი და ასრულებდა მოვალეობას წლების მანძილზე. კი. მე გამახსენდა ამ დროს გამახსენდა შერეკილების ფილმი, შერეკილების ცნობილი პასაჟი ხუტა უფროსი რო ბრეკეტ მარგალიტას რო ეუბნება, რომ ჩაიდინეთ რამე დანაშაულით, მონკალით, არა, დამჭერით და წაგიყვანთ ჩემთან ციხეში. დაახლოებით ასეთ რაღაცას ეუბნებოდა სხვა სიტყვებით, მაგრამ განწყობა პათოსი ასეთი იყო. მრეკეთ რამე ქალბატონოში. Არა, არ მე შორს ვარ იმაზე, რომ მაგას ეუბნებოდა სასათოფურიძე შარონსტოუნს, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში უბრალოდ გაუგებარი იყო, პიარის თვალსაზრისითაც გაუგებარი იყო. Ანუ ვერ მიხვდი რატო შეიძლებოდა თქვა სასათოფურიძე ყოფილიყო თანხლები პირი, როდესაც შეიძლებოდა იგივე სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურიდან ის ადამიანები, რომლებიც ემსახურებოდნენ დაცვას უწევდნენ. მე მგონი დღეებად ქონდა დაყობილი, იმიტომ რომ წინა დღეს ბარამიძე უწევდა გიდობას, შემდეგ უკვე თოფურიძე. ნაყოფია გვერდზეა და თან 20000 გადაიღადა. კი ბატონო. Ну, ამასობაში ქვეყანა საინტერესოდ ვითარდება, ხორცი გაძვირდა. შენ დიასახლის კარგი ხარ? მე დიასახლისობის კარგი რა მოგახსენო, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში საქმის კურსში მაღენებ მეხომ სახლში რა რამდენი გახდა? რა ხორცი? 22 ლარი. Дрохи. Да жержеробит, жержеробит мицудомаде, асе вткот марто гудвилში და ჯიმერში თორე. ეს იმიტომ მოხდა რომ მონოპოლიზება ხდება ხელოვნურად, ჩოჩელის საკლავში უნდა დაკლან. ხორცი საქონელი რომ თბილისში გაყიდონ ხოლმე. ეს თელეთის და მუხრანის საკლავებს ეხება. აქ არ არის მარტო ჩოჩელზე საუბარი, არის საუბარი რომ აქ არის შინაგან საქმეთა მინისტრის ვანო მერაბიშვილის პირდაპირი ინტერესები ჯერჯერობით რამე მამტკიცებელი საბუთი ამის. Ну არც საზოგადოებას შესაბამისად არც ხორცი გაძვირდა. ხორცი ჩვენი ფაქტია რომ ხორცი გაძვირდა, ოღონდ რაც თავარია ნაციონალური არხები გვთავაზობენ ხორცის შემცველის ცილები რაც ვიტამინები შედის ხორცში და რაც არის აუცილებელი თუნდაც ბავშვებისთვის, ну შეგვიძლია მივირთვათ ლობიოს სახით, ასე რომ ბატონებო და ქალბატონებო მივირთვით ლობიო თქვენის თავისუფლ შეგეცვლით ხორცს. ხო, თუმცა ოღონდ რომელიც მე მგონი ასევე გაძვირდება. ლობიო. ალბათ, ხო. და ის ყაზახეთიდან შემოაქვთ. ლობიო? ლობიო ყაზახეთიდან. ორი ლობიოს რასერჩია. აღარ ყოფ. აღარ ყოფის, ხო. ხო, ნდობა გაიზარდა ამ ყველაფრის ფონზე, ხო? ნდობა. როცა რაღაცები ფუშდება ქვეყანაში, ხო? ფასები იწევს მაღლა, ხალხს აპატიმრებენ, იმ დროს ჩდება გამოკითხვა და ნდობა იზრდება სახელმწიფო ინსტიტუტებში. აკიდერტინოსესია, შალვა, იმ დროს როდესაც თუნდაც ირინა და მაია ბათიაშვილებს ასამართლებენ წვრილმანი ხულიგნობისთვის და 400 ლარიან ჯარიმას უფარდებენ, სწორედ ამ გამოკითხვაზე მინდოდა და მეც მეთქვა, მაგრამ მითითებულია რომ 78% გამოკითხული მოსახლეობის, 75% მაპატია ჩემი შალვა, უცხადებს აბსოლუტურ ნდობას ასამართლებს. რა გამოკვლევა? ეს არის კვლევა, რომელიც ჩატარებულია NORLG,
ABBA, UNDP-ს მერ ამ ორგანიზაციების აი ესე პირდაპირ 75% არის აბსოლუტური ნდობით აღჭურვილი ქართული სასამართლოს მიერ აქ საუბარია ხუთ რაიონულ და სამ საქალაქო სასამართლოს. ანუ რა ხდება რომ საპატრიარქო, პოლიცია და სასამართლო არის ნდობით აღჭურვილი ერთნაირად. და ამ ფონზე რიგი ექსპერტები სა მაგალითად გიანოდია აცხადებს რომ ვერ აკავებს ქართული სახელმწიფო რუსეთთან შეკრულ ბურჯანაძეს, იმიტომ რომ მოსახლეობას არ აქვს ნდობა თავრობისო, ჩემს იმის სასამართლოსო, ჩემს გადაცემაში ცენტრი. დღეს ეს თქვა, რომ ალბათ იმიტომ არ აკავებენო, რომ ხალხსო არ აქვს ნუ კვლევას ახაზე 3787 კაცია გამოკითხული. დღეს ხო შეიძლება ბურჯანაძე გაფრინდა კიევში ბაკურაძესთან ერთად. ბაკურაძე დიზაინერია, ალბათ ნუ შოპინგიც ექნება კიევში გარდა თავისი საქმეებისა. მაგრამ ნიჭიერი ბიჭია და ხო. კარგი. ნუ ეს ყველაფერი მე არ მინდა გამოგვჩეს რომ სასოჯაჭვიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა ძალიან გაუარესებული, უკვე მე-13 დღეა ეს ადამიანი შიმშილობს. თორშტები ჟურნალისტებიც იყვნენ უკვე შესულები და ვიდეოფერი არის იმის როგორ გამოიყურება სასო ახლა არის ნაცემი როგორც ადვოკატები აცხადებენ. Da, am colaborat cu Ponze, ogot, ce am condat armata bune pe premieră. N-am dat armata. Ai am colaborat cu Ponze, ca ugebaria, vistui si hoi, armata bune, da, m-am hiblavi. Ima da mi-a nevestui sunt se kistrenda, ma tu schede, vistui si sa cum mukme do tanhe bi shagro, da, albat. Ho, tu mza ga, și de atasi Ecuadorului, Vardi, Romar, ce am uitat, da, hutasi Bahci, Vardi, Ro, Ehida, Tagar, Digom și Ho, ca să le vedem, puli, dar ce boda, cum mukme. Smagram nu e scris, gebe și puli stu. Anis, kino bazrobis. Mazerahan gadis filmis premiera, dar ruca sa ceune pe film, scanșe, kide verter, sa stum bros, foi ieși, e sucot armata. Kibator. Tu ca ce în mind, ce în betcul politica sunt la ceune? Tavari am bavi, anu. Ceune dreva în delistul mare, ma gurebel și va sănătate, în curis, er tertim tavari meulina, rumbele scurie spolos, tu scanui tarda, esca hlot, cartuli partii, dan zalem nici nu e lovanit, er tertit am oni sa hebis camusla. Kulishop, Levan Gacecilades, Coca Gunzades, da, Mikaias, da, tu ca Levan Gacecilades, Gorleva, des. Როგორ ფიქრობ, აი მე ლეონსაც რა თქმა უნდა დაუსვამ შეკითხვას. უცნაური სლოგანის ფონზე არ დატოვეს პარტია. ჩვენ მივდივართ პარტიიდან, შლით პრაქტიკულად მათი აზრით პარტია, ნუ დაშლის პირას არის, ბუნებრივია. დანარჩენი პარტიის წევრები აგრძელებენ. ხო, მაგრამ ჩვენ მივდივართ პარტიიდან, გამოვეყავით პარტიას ერთიანობის მოთხოვნით, პოლიტიკური თუ საზოგადოებრივი ერთიანობის მოთხოვნით. ნონსენსი არ არის ესეთ, როგორ არის შესაძლებელი. იქვე მითითებული აქვს, რომ ერთიანობა ამ შემთხვევაში რისი მომხრეც არ იყვნენ პარტიის სხვა ლიდერები. ასე რომ მოდი ეს ლევან გაჩეჩილაძესთან გავარკვეთ, სულ რამდენიმე წუთში ლევან გაჩეჩილაძის სუბიექტური აზრი დაგველოდეთ. Așa, subiectul azi e terșit, dar vidre Levan Gacecilaze, subiectul azi smau ismet, m-am de magură, bel șevah, sunat mi se biografia Daivada, atât s-a hrăs samuns de odhit, lis, od, iblis, pili și dan, tavra samuns de odhit, de erslep și salob de ormus de metrut de scola și salob de asevet, pili și sahamți pe universitate și sa inginer economic or facultate. Odhmuz de șuit, odhmuz de atât, slep și gahtat, savajro, samrețul compania Lilo, comerțiul sam sahurim, am stanov și romeli, am ulcrebis, Livenis management scola și salob de odhmuz de atât, cel sport și turism, sam ministru și turism, ამჩი მუშაობდა 91-ით 93 წლებში GVS ქართული ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების კომპანიაში გენერალური დირექტორი გახდა 93 წელს 1997 წელს გახდა GVS-ის პრეზიდენტი 99 წელს მიიღო წოდება წლის საუკეთესო ბიზნესმენი 1999 წელს ასევე გახდა საქართველოს პარლამენტის წევრი და ამავე წელს იყო მიხეილ სააკაშვილის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი 1999-2000 წლებში საქართველოს პარლამენტის ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე გახდა 2000 წელს დააფუძნა პარტია ახალი მემარჯვენები და გახდა ამავე პარტიის თავმჯდომარე 2002 წელს გახდა თბილისის საკრებულოს წევრი 2002 წლის საუკეთესო მეცენატი ასევე ამ წოდებითაც სარგებლობს 2003 წელს ლევან გაჩეჩილაძე იყო ვაკის მაჟორიტარი დეპუტატი 2003-2007 წლებში საქართველოს პარლამენტის წევრი 2007 წელს საერთო სახალხო მოძრაობის ეროვნული საბჭოს დამფუძნებელი 2008 წლის 5 იანვარს საქართველოს პრეზიდენტობის ერთიანი ოპოზიციური კანდიდატი ეროვნული საბჭოდან 2008 წელს გახდა გაერთიანებული ოპოზიციის სიის პირველი ნომერი
დეპუტატობის მანდატზე უარი განაცხადა. 2009 წელს გახდა საზოგადოებრივი მოძრაობა დაიცავის საქართველოს ერთ-ერთი დამფუძნებელი და ლიდერი. 2010 წელს ქართული პარტიის დამფუძნებელი და ლიდერი, რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ მან დატოვა, ასე რომ ამჟამად ლევან გაჩეჩილაძე ხავს მეუღლე, სამი ვაჟი და ერთი შვილიშვილი ლევან ნიკო გაჩეჩილაძე. გამარჯობა ლევან. ლევან, სამ საუბარს დავიწყებთ აქ სარეკლამო პაუზის დროს, შემთხვი რომ არც ტელევიზორს უყურებ და არც გაზეთებს არ კითხულობ. რამდენი ხანია ეს განგივითარდა? Nu, ისეთი ისტერი არ მაქვს. Nu, iar ისეთი არსებობს საქართველოს ისეთი არხები, რომელთა ყურებას აზრი არ აქვს, როცა იცი იმის უკან რადგას. Იბატონო. ჩვენ ახს როდესაც უმწავესი მომენტებია საქართველოს ისტორიაში, მაშინ ყურებ ხოლმე, თორე ისე პოლიტიკოს ხარ ინფორმაცია საიდან იღებ? Ანუ მასმედი თუ არადონე პოლიტიკური მოვლენები. Ფელი საქართველო, ფელი საქართველო. Ანუ მეგობრების, ახლობლების მონაყოლით, ხო? Არა მარტო მეგობრების და ახლობლების, ფელი საქართველო პოლიტიკაზე ლაპარაკობს. ხო, მაგრამ ნებისმიერ ადგილას და ნებისმიერ სიტუაციაში. ხო, მაგრამ აი არ ფიქრობ ხოლმე იმაზე, რომ შეიძლება ვინმე თქვა რაღაც დამახინჯებული სახით მოგაწვდეს ინფორმაცია. პირველ წყაროდან დამახინჯებული. ყავს პრეზდივანის და თანაშემწეს, რომელიც ანალიზებს. გადავიდეთ საქმეზე. Რა მოხდა ქართულ პარტიაში? პირდაპირ დავიწყოთ ამაზე საუბარი. რატომ წამოხედით ქართული პარტიიდან? Tu შეიძლება ვიდრე საუბარს დაიწყებდით, მაგრამ პირველი ციტატა, რომელიც თქვენი განცხადებიდან ამოვიღეთ, ჩვენ არ ვეთანხმებოდით, ხოლო რიგ შემთხვევაში არც მონაწილეობდით ბოლო პერიოდში ქართული პარტიის არც ერთი მგადაწყვეტილებაში, რომელიც ეწინააღმდეგებოდა ერთიანობის კურსს. თქვენ წამოხედით პარტიიდან, იმიტომ როგორც განცხადებაში ამითითებული, რომ შეინარჩუნეთ ერთიანობის კურსი, რომელიც აუცილებელია ხელისუფლების შესაძლებლად. Ეს არის გაუგებარი განცხადება ხალხისთვის. Როგორ შეიძლება ერთიანობის შესანარჩუნებლად წამოხვიდე პარტიიდან და პარტიის ერთიანობა დაარღვია? ამიტომ გთხოვ რომ აუხსნა ხალხს. პირველ რიგში მინდა გითხრათ ის, რომ ახლა მე აქ არ მოსულ ვარ ისეთი დეტალების გარეთ გამოსატანად, რომელსაც ვთვლი, რომ გარეთ გამოსატანი არ არის. რაც შეეხება გაშიფრას, ქართული პარტია სწორედ შეიქმნა იმიტომ, რომ სხვადასხვა ისტორიის და სხვადასხვა პოლიტიკური წარსულის ადამიანებმა გადავდეთ, მოდი ესე ვთქვათ, კომპრომისის ხარჯზე და ჩვენი ვთქვათ გადადებული ამბიციების ხარჯზე. Მოხდა ვთქვათ ერთმანეთთან დაჯდომა. შემდგომ რაღაცა დროის განმავლობაში ეს კარგად მუშაობდა, მაგრამ შემდგომ დადგა მომენტი ქართული პარტიის ცხოვრებისა, ისევე როგორც სხვა პოლიტიკური გაერთიანებების ცხოვრებისა, სადაც მეტი პრიორიტეტი და ყურადღება ექცეოდა სხვის აქციებს და არა ვთქვათ სხვის აქციებს. პარტიის სხვა წევრების აქციებს? არა, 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 პარტიის სხვა წევრების აქციებს არა. არსებობს პოლიტიკური ველი, არსებობს პოლიტიკური რუკა, იყვნენ ვთქვათ პოლიტიკურად ადამიანები, რომლებსაც რუიანს წარმოადგენდნენ მოლაპარაკებისტები, ასე ვთქვათ. ხო, იყო სახალხო კრება, იყო სახალხო კრება, იყო ქართული პარტია და ძალიან დიდი დრო ყველა მაგათგანში, ეს არ ეხება მარტო ქართულ პარტიას, ერთმანეთთან ოპონირებას ეთმობოდა, რისიც მე სასტიკი წინააღმდეგი ვიყავი. Თუმცა შენ მონაწილეობდი ამ ოპონირებაში, შენ ფიზიკურად შეეხე, ასე ვთქვათ, ბადრი ბიწაძეს, შემდეგ თვითმფრინავშიც გაგრძელდა რაღაც ინციდენტი, შემდეგ ჭორები დადიოდა, ალბათ ეს ჭორები. Არა, განცხადებაც არის. ხნეჩი აუვარდი და ნუ მოკლედ იღებდი ამ კონფრონტაციაში მონაწილეობას, ესე არ არის რა. ხნეჩი აუვარდა არ მინდა ხახს მართალია. ხო, მე ვფიქრობ ჭორებია თქო, მაგრამ შენ არა, არა, აქ მე ყველაზე მნიშვნელოვანი აქ არის განცხადება ლევან, რომელიც შენ გასგაკეთებული 2010 წლის 20 დეკემბერს, სადაც საუბარია იმაზე, რომ ამ შემთხვევაში ოპოზიციის ის ლიდერები, რომლებიც თქვა ცდილობენ შენთვის ჩირკის მოწებას, ბურჯანაძე, ბურჯანაძე ნაგოლისხმები, საუბრობ იმაზე, რომ ეს ადამიანები ხელისუფლების ინტერესების გადარებისთვის აკეთებენ ამას. და საბოლოო ჯამში მაყურებელმა შემდეგ ისე რომელი განცხადებაა ესა? 2010 წლის 20 დეკემბერს. ხო, რაზე საუბრობ? ანუ საუბრობ იმაზე, რომ ბურჯანაძეების ოჯახი ხელისუფლების ინტერესების გათვალისწინებით ჩემს წინააღმდეგ აწარმოებენ ბინძურ ავადმყოფურ კამპანიას. იმ განცხადებების შემდეგ იყო, რაც ბურჯანაძის მეუღლე, ბურჯანაძის ოჯახი, ერთი წუთი მე ვახსენე მხოლოდ და მხოლოდ ჩემს გამოსვლებში, რომ იმ ხელას ებინძურა დატრიალდა ჩემ თავზე, რომ ერთხელ მივეცი თავისუფლება, რომ ნუ პასუხი გამეცა საზოგადოების განწყობები მართლაც ორად იყო გაყოფილი. ზოგი იძახოდა, რომ არ ჭირდება ამას პასუხის გაცემა და ჭირდება იგნორი, თქვენ იცით, არსებობს ესეთი მეთოდიც პოლიტიკაში, ზოგი იძახთა, რომ ამას ჭირდება აუცილებლად პასუხი. ეს იყო ჩემი პასუხი და იქვე დავძინე, თუ არ ვიცი, იქნება იმ განცხადებაში თუ ჩემ სატელევიზიო გამოსვლაში, რომ ეს არის პირველი და უკანასკნელი ჩემგან, იმიტომ რომ მაშინაც მე თვითონ პირადად არ ვთვლიდი, რომ
თქვათ ერთხელ მეტით ამ თემაზე შეხება და პასუხის გაცემა იყო სწორი, იმიტომ რომ ესე იგი დავაზუსტო, როგორც მე გავიგეთ ალბათ ტელემაღლებმა, ანუ დავაზუსტებ, შენ დატოვე პარტიის რიგები, იმიტომ უფრო სწორად პარტიის საქმე წავიდა ცუდად, იმიტომ რომ პარტიის წევრები შენ არა იყვნენ დაკავებული ოპონირებით სხვა ოპოზიციურ ლიდერებთან. ცუდად წავიდა თუ კარგად წავიდა ეს? არა, ცუდად წავიდა, იმიტომ რომ წამოხვედრა კარგადაც გასულიყო, ხო არ წავიდა? ეს თვითონ საზოგადოების განსაზღვრა, უნდა განსაზღვროს და ჩემი აზრით მე ესე ვიტყოდი, რომ თუ ჩვენ შევაფასებთ დღევანდელ არსებულ პოლიტიკურ რეალობას და თუ შევთანხმდებით აქ სამე, რომ ჩვენ ცხოვრობთ დიქტატურაში, იქნებავთ ავტოკრატულ რეჟიმში, იქნებავთ ირანიაში, იქნებავთ ყველაფერში ერთად, თუ შევთანხმდებით, ამის წინააღმდეგ ბრძოლის მხოლოდ ერთადერთი საშუალება არსებობს, ეს არის საზოგადოებრივი პოლიტიკური ძალების ერთობა, გნებავთ შეთანხმება, გნებავთ ერთად სვლა, მინიმუმ ერთმანეთის ხელის არშეში. შესაბამისად, შენ პარტიაში რომ იყავი, მუშაობდი ერთობისთვის? კი, მუშაობდი. მაშინაც უცხო ბადრიბიწაძეს დაარტყი? კი, კი, მაშინ იმის მერეც ზუსტად მე მინდა შეგახსენოთ ჩვენი ჯერ თავიდან სოზარ სუბარის. როდის იყო ეგ ინციდენტი? რაც არ უნდა ეცო, ეცადო ახლა შენ მე აქ ჯავრობაში ვარ ჩამეტრა. ეს არ იყო, არ მომხდარა ეს, ანუ არა, ეს არ იყო პოლიტიკური ლანძღვაგინება, ეს არ იყო პოლიტიკური ქილიკი, ეს იყო ჩეულებრივი მამაკაცებს შორის ურთიერთობების გარდა პირადი ამბავი იყო, რომელიც მეც მათ შორის და შენც ალბათ ამის მომწე ხარ, ბადრიმაც დაივიწყა იმ ვითარებაში, როდესაც აქციებს გულისხმობ, აქციების დროს, იმ კონკრეტულ კრიზისულ დროს, როდესაც ეს ჭირდებოდა პროცესს, ეს ჭირდებოდა საქმეს და ეს ჭირდებოდა ქვეყანას და ეს არ არის სისტემა, რაც შეიძლება ხა მაგალითად ამომიგდო იმისთვის, რომ მე ხა ვიღაცას ვეწინააღმდეგო. ამის მერე იყო ძალიან ბევრი ინიციატივა სამოქალაქო და პოლიტიკური თანხმობის შესახებ. პარტიის სახელით თუ პირადად ჩემი? პარტიის სახელითაც იყო და პირადად ჩემითაც იყო. რაც კი, მაშინ შევცვალოთ საუბრის თემა, შეკითხოს დაგისვა. ერთი წუთით დავამთავრებ, რაც კი, რაც ვარ პოლიტიკაში, ჩემი პოლიტიკური მოღვაწეობა ორ ეტაპად იყოფა, ეს არის შევარდნაძის დროს ოპონენტობა და ოპოზიციაში ყოფნა და შემდგომ არის სააკაშვილის თავისი ბუნებით ორივე ძალიან განსხვავებული ოპოზიციონერობა, ჩვენ ვეძახით ჩვენ თავს ოპოზიციონ ნერებს, მაგრამ მე მგონია, რომ ჩვენ ამ ადამიანის ოპოზიციონერობა შეუძლებელია, რამე თუ კიდევ ერთხელ შევთანხმდებით, რომ ეს არის ტირანია და ეს არის დიქტატურა და ეს არის კვლელი ხელისუფლება. ამიტომ აქედან გამომდინარე, სულ ეს პერიოდი, მაშინაც და ეხლაც ვფიქრობდი, რომ ერთობაშია სწორედ იზძალა, ისხსნა და ეს არ არის მარტო პოლიტიკური ერთობა, იზძალა და ისხსნა, რასაც შეუძლია ამ რეჟიმის დამსხვრევა და ამ რეჟიმთან ბრძოლა და გამარჯვება. ბატონო, თქვენ თქვით, რომ წამოხოდეთ იმიტომ პარტიაში, რომ შექმნათ ასეთი ტიპის ერთობა. ასეთი ტიპის ერთობა დაიცავი საქართველოს სახით არსებობდა. თუმცა აღმოჩნდა აუცილებლობა იმისი, რომ შესულიყავით პოლიტიკურ პარტიაში ერთ-ერთ ლიდერად და დატოვეთ ეს პარტია, ახლა უბრუნდებით ისევ ძველ საქმეს. რატომ თავის დროზე ვერ მოხერხდა თქვა დაიცავი საქართველოს ეგიდით? იგივე მიზნების მიღწევა, რისი მიღწევა ახლა გსურთ და გაერთიანებას გულისხმობ, კი. სუბიექტური მიზეზები არსებობს და ბევრჯერ მითქვია, ეს არის პიროვნული ამბიციები. როგორ შენი არა სხვების? არ ვიცი, ჩემიც არის, კი ბატონო, მაშინ უნდა გამახსენოთ, მაგრამ მოდით თუ გინდათ ერთ კონკრეტულ მაგალითს მოვიყვანოთ. ხა ადგილობრივ არჩევნებზე გამარჯვების ფორმულას ვეძახდი, ფორმულას ერთობისას, ნუვესვით სხვას ტალახს, გამოძერწოთ ერთი კანდიდატი. ალასანიაზე იყო მაშინ საუბარი. კი ბატონო, ალასანიაზე იყო პოტენციურად. ირაკლის ჰქონდა მაშინ ყველაზე დიდი შანსი და ვერაფრით ვერ მოხერხდა ვერც ერთი მხარისგან კონკრეტული კომპრომისის მონახვა იმისთვის, რომ ოპოზიციას ერთი კანდიდატი ყოლოდა და ვთქვათ გამარჯვებული თბილისი, სადაც უფრო რთულად ყავდება არჩევნები, ვინმე მზარეთ გადაფორმები. ეხლა ეს თავარი არის ერთობა. მაშინაც ესე კი სამოქალაქო საზოგადოება. ამ ერთობაში მოიაზრებ თუ არა ოქროაშვილს, ეროსი კიცმარიშვილს, სუბარს, რომლებიც დარჩნენ პარტიაში და რომლებსაც აქვთ სერიოზული მიზნები. როგორც ისინი ამბობენ, რა ვიცი. ანუ პოლიტიკური თანამშრომლობა შეიძლება თუ არა მომავალში შეშორდეს. ესე იგი, რა თქმა უნდა,
absolutorat ყველას მოვიაზრებ, მაშინაც ესეთივე ისტერია იყო ნოღაიდელზე ატეხილი. Ადგილობრივ არჩევნებს გულისხმობ ისევ. Ხო, პოლიტიკური პარტია თავის მოქმედებას ალბათ გააგრძელებს. Თუ ის ჩაერთო ნებისმიერი ოპოზიციურ პარალელურ პროცესში და ბევრი შეუთანხმებლობა ჰქონდა სხვა ოპოზიციურ ძალებთან თუ საზოგადოებრივ ძალებთან, მათ ძალიან გაუჭირდებათ, თუ ისინი მიხვდებიან, რომ ყველაფერი უნდა გადაიდოს უკან და მხოლოდ და მხოლოდ ერთობით მოვა ის თავისუფალი არჩევნები. Რა უნდა გადაიდოს? არჩევნების ბრძოლა უნდა დაიწყონ, ანუ ხო? საკუთარი მე უნდა გადაიდოს უკან. საკუთარი მე ვისი მე ყველაზე ხელი შემშრალი, ბატონო ლეო? იმ პარტიაში. საიდან წამოხვდით? Ne mesmis ro ak arsebobs diplomat. Ara, ariqo ekhla iseti tsit ra visime, magalitat me tsinaagdegi viqavi rom qopiliqo vtkvat kritika, andats oponireba sva opozitsiuri zalistu. Am shetkhoshe albat Burjanadze igulisxmeba. Svats iqo zalistu zis, kho, nu, magram qolas aqs tavisi azri da qolas tavis gza aqs. Akidan gamomdinare tu opozitsiashi kidev ertkhel vizexi. Tu gândești, dacă ești atât de șabne moral, Israel o deba, s-a cartolus, tu opoziție, ești să zic, deba și ești critica, ca gzelda, ești knebe. Da, knebe, ești knebe. Ești knebe, ești knebe. Ești knebe, ești practiculat, o să dai cuși, am sis client, mă regim, mă dagoana, ha, isrom, ismidis, ignoris, s-a zic, deba, mas și uzlia, până la aer, pasis gareși, adamian, ești acutare, mokola. Ara, adre ese masivurat ar vicodit. Chemtvis me kha ikviqavi da vici, ese iqo siktvelis mankana. Aktsis arts eti gardevalis. Es arari marto motivirebuli, es arari motivirebuli kholot. Aktsis arts eti marto. Aktsis arts. Es arari motivirebuli kholot pulit. Tvkat im spetsrazmelob, es aris ideologiuri mozamluli ideologiis saphudzveli, mozamluli ideologia historiulat vicit, khalkhis mteria, kveqnis mteria. Mashi modi ekha lirika ro aris. Akidan gamom. Is garshema una gaertianden adamianeb. Gaertianeba gaertianeb, es ertia. Chven magalitat, magalitki gvaqs uamravi, rodesats Risanvis. Risanvis, kho, ki batono, sakartvelosh khshiat es Risanvis, erta igives nishnas. Modi ekhla politikoso Levan Gashishladze kapiot chamoaqalebe is postulatebi ris garshemo cheni azrit unda gaertiandes uamravi partia struliat svada sva tsartulit momavlit ravits mentalo Ikiver viani tvkat Pirvel leiboristebi aps qvela Pirvel rikshi albat qvela svalia ro aghiaros rom chem tskhorob diktaturashi Gneba tavtokratul rejimshi sitqebis formuleba moizebneba tu amsi problema ara politikuri surulekia itqian amas ara unda daizeros es da ara mgonia ara bevris ritorikashi ver vatqop ekha magalitad vis vit nu mkitkhavt konkretulat chet chavam tavre tris garsemo meore rikshi autsilebat unda moxtes is rats uko ipo ხელისუფლება უნდა გამოცხადდეს არალეგიტიმურად. რას გულისხმობ კონკრეტულად? არალეგიტიმურად გამოცხადდა მე? კონკრეტულად გულისხმობ ის, რომ 2008 წლის 5 იანვრის არჩევნები იქნა გაყალბებული და ამის აღიარება დღეს ბევრს ოპოზიციაში ძალიან უჭირს. იმიტომ რომ იმ ხელისუფლებასთან, რომელსაც ახლა არალეგიტიმური საქართველოსთვის ვთქვათ, ოზეთის ხელისუფლებაც არის, მაგრამ არალეგიტიმურ ხელისუფლებასთან ლაპარაკი და ურთიერთობა შესაძლებელია. აბა ჩაწერონ ერთი თავის პრეამბულაშიც თუ გინდათ რომ არა პოლიტიკოს საზოგადო ყველა მერთა ხო მესამე რაც უნდა მოხდეს ყველა ესე იგი უნდა გაერთიანება უნდა მოხდეს კონკრეტულად სააკაშვილის და მისი გუნდის წინააღმდეგ ანუ ეს რას ნიშნავს აქ ყველანაირი პლატფორმა გადადის მეორე ნიშნულში და პირველი არის რომ ერთი ადამიანის რეჟიმის მათი მისი გუნდის წინააღმდეგ გაერთიანება არის კი როგორ არის რა კიდევ არის ადამიანის უფლებები არა ეს ის ხო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეს ჩავეკითხებ ახლა უყურე ახლა ჩემს ლოგიკას მოუსმენ ძალიან ბევრი ადამიანი ჩემს გარემოცვაში განათლებული ნიჭიერი სააკაშვილი რო არ მოსწონთ იძახიან შემდეგ რაღაცას მოგბეზდა აღარ გვინდა გაერთიანებები ერთი კაცის წინააღმდეგ რადგანაც ჩვენ მის ალტერნატივას ვერ ხედავთ ჩვენ არ გვინდა გავერთიანდეთ სააკაშვილის წინააღმდეგ ჩვენ გვინდა გავერთიანდეთ ღირებულებების რაღაც კონსტრუქციული რაღაცების გარშემო და არა ერთი ადამიანის წინააღმდეგ ეს არის რევოლუცია რომელსაც მოიტანა ნგრევა მოიტანა სისხლი მოიტანა რეგრესი რას უპასუხებთ ჩვენ ასეთ ხალხს
Dar să interesezi o vinză, ce să amas magra. Arian, beurni arian. Po, nu s-a zucat doi băși. Italian beurie. Iese tia da mi-am amas pirada tu vinză, ce să acasulis conjunctura, să acasulis thamasis esepsi ceau artenas. Romelit ce mi s-a zis, tăt zori arari. Vin, mașin. Vișa tu ara maș vin. Ara, iți trăi. Iese tia ce tot cismi. Regimis să ir tot. Dictatorul regimis de amar trebuie să origza arse bops. An, unde dai bădos, e tia da mi-am amas. Romelic, upro modese, kivilši, upro siskulši, upro halkis motkuebaši, mišazre upro Nigerija, da upro persisklijanija, aset adamien še uzlija, halkis ma sebi sa olija, magram, tchaui gide, tchagau gide cari kneba, gide uare si kneba, an zala ertobaši, sva arasebo. Romel ertobaši, pardon, Levan. Echa, mă mi-smi, ertobaši, formula zgetuit, ho, formula zgetuit. Ყველა მინუს ნაციონალური მოძრაობა, ეს არის ფორმულა. გასაგებია, თქვენ ერთი რამეა, რომ აქ ერთობა როგორც ეგეთი მილიონი ვარიანტი შეიძლება, ეს არის ძლავრი ერთობა, ეს არის შეიძლება ერთი დიდი პარტიის გასაგებია, ეს არის ხო. Ეს არის კოორდინაცია, კიდევ ერთხელ ვიძახი, მინიმუმ 15. დიდი ბოდიში, მაგრამ ეს არის ჩემი აზრით ცოტა ინფანტილური წარმოდგენა პოლიტიკაზე, იმიტომ რომ ამ ერთობის მონაწილენი კიდევ ერთხელ ვიტყვი, არიან სრულიად განსხვავებული საგარეო ვექტორის მქონე სუბიექტები, სხვადასხვა მენტალობის, სხვადასხვა პოლიტიკური პლატფორმის ადამიანები, რომლებიც რა თქმა უნდა რაკიღა პოლიტიკოსები არიან, მომავალზე თვლიან. Მე ამ ბრძოლაში რაღაცა შავდებ და აქედან რა, შენ კიდევ დევგმირივით და რაღაც გორკისა გარაჩე ესერცე დანკო ესეთი აი ესეთი ადამიანებით ითხო გულწრფელ ერთობას, რომელიც პოლიტიკაში არ მოსულა. შენ მეთამაშე, შენ ახლა მელაპარაკები მაზე, რა ქვია, პლატფორმა, სხვადასხვა პლატფორმებზე და მე გეუბნები, რომ პლატფორმები და პოლიტიკა არ არსებობს, იმიტომ რომ დიქტატურაში ვცხოვრობ. ბატონ ლევან, ჩვენ ჩვენ შორის ეს არის განსხვავება. როდესაც არის როგორ უნდა გაერთიანდეს თუ პლატფორმა, როგორ უნდა გაერთიანდეს და გაერთიანება არის ის. ბატონ ლევან, არსებობს, თქვენ უბრალოდ მექსიკაში 95 წელი რო ვერ ერთიანდებოდნენ, ვერ ამარცხებდნენ ბელას, როგორც კი გაერთიანდნენ და ამარცხეს ბელას და მერე ჩაატარეს უკვე არჩევნები, თავისუფალი არჩევნები და მერე აირჩია ხალხმა. ცოტა ცუდი გზით, ცუდი გზით, ეხლა ეგ გზა მეგონია მექსიკური გზა არ ვიმ. არა, ჩვენ არ ვიმ მექსიკური გზა. მოდი ესე ვთქვათ, გზას დავარქვათ ადეკვატური გზა. ყველა გზა შეიძლება იყოს სწორი. ჩვენ არ წახვედი იმ გზაზე მაშინ. ოცა მოიწევი იმ წა იმ შეგეძლებ გაკეთებ მექსიკური და უარეს. ძალიან ძნელი გზა, ჯერ ეს ერთი არ წავედი, ძალიან ერთი მარტივი მიზეზი, ერთი მარტივი მიზეზის გამო. Ერთი მარტივი მიზეზის გამო არ წავედი, დავამთავრებ, რატო არ წავედი, იმიტომ რომ სამწუხაროდ პატარა ქვეყნებში ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება საგარეო ფაქტორს და მათ ლეგიტიმაციას. ეხლა არის საგარეო ფაქტორი ჩვენ სასარგებლოდ. 2000 ეხლა უფრო არის, აი როსტოვი 25 მაისის საღამოს ჯამბასის გაცხადება, ბატონო. გასაგებია, მაგრამ არ გადაგიწურა იმედები ამან. Aman imedebi gadamitsura, ara, ki gadamitsura, magram dghes-dgheisobit tu sorat ikneba momzadebuli situatsia, tu ikneba saerto sakhalkho minus natsionaluri ertoba, nu im sagareo vektorsats araferi ar darcheba da ar darcheba veli manipulirebis. Baton Levan, khom ar davemsgavset chota khelisuflebas am shemtkhovashi opozitsias gulisxomt da tken gulisxomt ratom. Anu sasurvelis realobad tsarmochenas, rats daemarta khelisuflebas. Imitom rom opozitsiashi arsebobs alasania, robeli zalem kapiot qola sakutar ganzxadebashi api ცირებს იმას, რომ ის მხოლოდ და მხოლოდ არჩევნების გზას მიესალმება და კონსტიტუციით გათვალისწინებ ვადებში არსებობს მთლიანად რვიანი, სადაც შედის ასევე გიორგი თარგამაძე ქრისტიან დემოკრატიულ პარტიით, რომელიც ყველა გამოკითხვის შესაბამისად, რომელსაც ამერიკული ორგანიზაციები ატარებენ, მინიმუმ მეორე ადგილის მფლობელი არის და ლიდერია ასევე ოპოზიციურ ლიდერთა შორის. არსებობს ეროვნული ფორუმი, რომელიც არც ერთს გამორიცხავს ფაქტობრივად და არც მეორს, ანუ ის ერიდება კონკრეტულად თქვა არჩევნების გზის აღებას, ან ერიდება კონკრეტულად არჩევნების გზაზე აპელირებას, თუმცა რვიანისკენ იხრება, რა თქმა უნდა, მაგრამ იმ მიზნის მისახსენებლად აქციების ჩატარებას არ გამორიცხავს. რეალურად რჩება ოპოზიციაში იმ პლატფორმაზე, რომელსაც თქვენ გულისხმობთ და რომელიც, ნუ წარმოსახვაში შესაძლებელია ალბათ, რომ რაღაც საერთო პოლიტიკური თამაში დაიწყოს, არის ლევან გაჩეშილაძე და ნინო ბურჯანაძე. არის კიდე ლეიბორისტული პარტიაც, რომელიც ფაქტობრივად მესამე თვალის
Am poluași, ureps, am colo persa, gerdums, da, ca să șepa sebe, ca ica, ca tepsom, șal, natelașule. Rugur, ar mogit genietanu. Helisul plebam, obsrom, bisar, stilieri, rom, bisar, școala, suhor, rom, mager, samuzatrometi procent, isakașul, endoba, samuzatrom, tutmeti procent, endoba, sa samarhus, da, opoziție, lideri, bisakot, rom, garzone, bule, bihar, tim, mașinom, tkoen, șegiz, let, raimet, eser, tobi, șekna. Romelic, ukanes, le, hotel, slizgan, malu, bazi, vrșekna. Romelic, adlier, schelisuplebas, da, asustați, opoziții, snebi, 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 și იქნება სააკაშვილი შუშებიან ნაციონალური მოძრაობის ოფისში რომ დაждდეს მხოლოდ თავმჯდომარედ როგორც სიმბოლო ამ რეჟიმის რა ვინმე შეეხება პოლიტბელო ხო პოლიტა ხელს არ ჩამოართმევენ ვანო არ ეყოლება რომელიმე სერიოზულ თანამდებობაზე თუ სხვა პრეზიდენტს არ ეჩეჩურა პირდაპირ კლავს ხალხს და ეუბნება რომ მე ვარ მომკვლელი მე ვარ გამანადგურებელი თუ ვიღაცა ჩემს ხელისუფლებას კარგი ხარ პათეტიკურ ლირიკაში კარგი ხარ უდაოდ აზნება შეგიძლია მასალის მაგრამ მინდა კონსტრუქციულად გელაზა მოდი მიცენირება მოაწყოთ აი დაუშვათ მე ვარ ოპოზიცია დაუშვათ ალასანია შენ ხარ გაჩეჩილაძე მოდი ვილაპარაკოთ შენ სააკაშვილი ხავი და დაგვაპირდი ლევან გეუნები მე ერთობა კი ბატონო რა სახის ერთობა უნდა იყოს ეს რაღაც ჩვენ ერთიანი ბლოკი ერთიანი შტაბი უნდა ჩამოვიყალიბო და მოქმედებების კოორდინირება უნდა შეძლოთ Și să zlebe bloki, bloki, Vini, ჩემი რუიანი, აგერ არის ყველა, სოზარიც აქ არის და ეროსიც კი ბატონო, და ვძივართ და ვლაპარაკობთ. ლევან, შენი აზრით როგორ უნდა მართოთ აი ეს ერთობა? როგორ უნდა მართოთ? ჯერ ესეთი არსებობს გადაწყვეტილებების მიღების, ხო, ფორმა, გეგმა, უმრავლესობით ორი მესამედით კონსენსუსით საკითხთა დიფერენცირება შეიძლება თუ არის ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი საკითხი და პრინციპული საკითხი შეიძლება იყოს კონსენსუსი. რამდენ პარტიაში კონსენსუსი უკაცრავად? რაც მეტი იქნება უკეთეს. შეიძლება საზოგადოებრივი, მოდი ესე ვიტყოდ, პალატაც ყავდეს ამერთობას და პოლიტიკური აღმასრულებელი თქვა. საზოგადოებრივი ეს სახალხო კრების მაგვარი რაც არ გამოდის უკვე. სახალხო კრების იდეალურ დაშვებებში გამოდის არის. კი, მაგრამ ბატონ ლევან, არ არის ეფექტური არ არის, იმიტომ რომ სახალხო კრებაში ვერ მოიყარა ამა თუ იმ მიზეზის გამო თავი მთელმა საქართველომ ახლა. ეს არ იმიტომ არ არის ეფექტური, თორე ამაზე მეტი ეფექტი არ არსებობს. მე რასაც ვხედავ, უფრო მეტ კონკურენციას ვხედავ ოპოზიციურ წარმონაქმნებს შორის და მიმდინარეობს თუ პარტიებს შორის, ვინემ კონკრეტულად რომელიმე ოპოზიციას და
თქვათ, ხელისუფლების შორის. Შენი აზრით ეს კონკურენცია იმერთობის ფარგლებში, სანამ ჩამოყალიბდება გადაწყვეტილების მექანიზმები არ იქნება? ეს კონკურენცია უნდა გადაიდოს, თუ ამას დაუძლებთ, დაუძლებთ სააკაშო სისტემას. ბადოლებმა თქვენ პარტიაში. Რაზე უნდა დაიწყოთ შეთანხმება? Ვცხოვრობ თუ არა დიქტატორში? შევთანხმდით შემდგომ დეკლარაციებზე, შევთანხმდით. გეგმაზე გადავდივარ, ვიმოქმედოთ. ფული მომაქვს, მე გაცილებით მეტი ვიდრე შენ. Am să cumistus. Vișoare, mă meti puli, meti resurse bine măs, meti cevre bine măs partii. Deci mă ce tânx mă bădea, tu gne bă, trăvi ce gătu pe tehla tăușirea mă. Zâmbi, tu gătu. Ce interesul? Șe să zlebeli am, mă ce mulo bidean, iserom, ce ni să zuga doi băt zâlia nara. Șe vașinot, kide u porogot ce șine bulia, șe să zlebeli a, cu adam ertat. Chatarul s-a făcut referendum. Vedem, ertat, minus naționalul. Vedem, s-a zis că doibam, minus naționalul Mozdrobat, armovit ghinot, Sakartvelo, minus naționalul Mozdrobat, Chatarul, referendum, Zalian, Suave, Kithobis, Romelia. Nu ești Kithobis, Har. Romelia, Suave, Kithobis, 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 Tuara. Este Kithobis, referendum și armie. Ara corectul Kithobis. Referendum, ce am tare beli, comisia, am kithoas, lirica chatulis, imitoro, vicit, zalian hșirat. Kithobis, da, era upriul scolului sa ce mi s-a cmiar, are magram tuare și s-a zdrebilo, va imi se-am rom, cu at vila paracon, heli supleba, stai, ce înșele, bă, ertmane, ce s-a vila paracon. Referendum, se ce are în stese, zganza, zgros, Constituția, se rog, ce ar deba, m-am de uzaiko, s-a cmaris, la odinobi, s-a cmaris, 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 ეს ხელისუფლება არ ჩაატარებს, რაც არ უნდა 200.000 ხელმოწერა აიღო, ამიტომ რეფერენდუმი ამ ხელისუფლების გარეშე არის ჩასატარებელი. Მე ესე ვთვლი, კარგი იქნებოდა და ძალიან ბევრ საკითხზე შესაძლებელი შესაძლებელი არის, ძალიან ბევრ საკითხი ამ წესში. Უფრო რომანტიულად საუბრობ. Ერთი რომანტიზმის დრო აღარ არის, ძალიან ცოტა დრო გვაქვს დარჩენილი. რომანტიულად საუბრო, ხან როგორ ასაც ფიქრობ იმას ლაპარაკობ. ხო და რამდენად განხორციელებადია თუ გადადებ შენს ამბიციას, თუ გადადებ შენს კონკურენციას, თუ გადადებ შენს კონკრეტულ შალვა რამიშვილის ინტერესს, შესაძლებელია და შენ ინტერესი რა არ შეგომარობს. Ანუ აბსტრაქტულად ლაპარაკობ. არა, მე როგორ ირაკლი ალასანი მელა. ხო, მართალია. მაგრამ მე როგორ ირაკლი გეუნები. როგორ წარმოგიდგენიათ ბატონ ლევანო, მოლაპარაკებთ თქვენ ქართულ პარტიაში კიდევ შეთანხმებით? Ale arcevnebis dos, magaitat lozungi tavisupali arcevnebi saakashulis garashe. Chavekitkhebi ugo. Saakashulis. Me rogorc Irakli Alasani, ras gadavekidi Irakli Alasani. Me rogorc en piri, romsats ak uprometi kavshirebi utskhoetchi vidre shen. Romsats ak uprometi puli, romsats ak uprometi resursi partiuli. Modivar da geunebi. Levan shen kerzo piri khar, pirdapir getqi. Shen iseti magali reitingi ara gak, shen ga tsagebuli. Amiton ki batono gagitvalisneb, magram naklebat. Ki batono problema ar ari. Problema are, tavaria are ce cubo scoas, tavaria are Damida Sturevia, da. Scoară mă uite, sunt un sit cu seara, asta mă uite, promete resurse. Mă uite, asta mă uite. Mere, e sari, mere, de resurse, mă cras nici nu. Ola periet, sam sa cruși, ola periet, ala tașida, ola periet, erti idei sa tu. Ravi, ce e, mă e sa erti idei sa tu. Argamul, scoate și oris, mi-a ghit că trebuie să zic că doi, mă am sa ghit și Zalian, Didi Roli, unde e tamaș, o să ha, mă e pida pe ghit. Mă e pida pe ghit, Rogorski, sa zic că doi. Va șe udzlia, dacă scoți și ormul zdat, e tăi scoți, da, pe nimeni. Razgulishov? Ai nebismir. Ai zala de obicei. Politicuri partei e biscareșe. Hoda, politicuri partei e biscareșe. Nu e la lideri. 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 Am campanii chatareba, gnebaut socialuri tanastorobis tu iz, gnebaut adamianis uplebebis tu iz, gnebaut am zala de obicei. Nu e la lideri. Am de ne adamian. Rogurski dat geba, arar sebos. Politicuri partei e biscareșe. Hog esmitara. Ძალიან მარტივია ყველა, მაგრამ იქაც მიდიან ალბათ. ბატონ ლევან, რატომ უნდა წამოვიდეს დანარჩენი ოპოზიცია ამ წინადადებაზე, რასაც თქვენ მათ სთავაზობთ? იმიტომ რომ თუ იმას ვამბობთ, რომ თქვენ დასავლეთის მხარდაჭერა ამ შემთხვევაში თქვენ ნინო ბურჯანაძეს და ასე შემდეგ, ანუ 26 მაისის მოვლენების მონაწილე პირებს არ აქვთ. არის დასავლეთი, რომელიც ნუ ფაქტობრივად კურირებს თქვენ დანარჩენი ოპოზიციის ამოქმედო გეგმას, ხო? ანუ სწორი ხაზი არის, რასაც უნდა მიიღოთ. ხარ სწორ ძალიან აქტიურად. ძალიან აქტიურად, კი ბატონო. და ნუ ყოველ შემთხვევაში მათ აქვთ გეგმა, რომ ისინი მივიდნენ თქვენ დარჩევნებამდე 2012 წელს, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რატომ დათანხმდნენ ავანტიურაზე?
Nu, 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 Adgilobrui marcevne, procesaris, sagașulis, režim, tam, zolis, veli. Tu ai armii, reptarce, mi-aș mâna celelalte, sau armii, zolis. Tu, ikna, mudesevit, rodi. Ori variante, ari, an, brzola, meori, adgilisatuis. Parlamentul, meori, adgilisatuis, im șem trăuași. Tu prorus, mada pro americel, mai e tmanet, heli, arčat, ci da, im șem trăuași. Candidatii și să-ți rebelie, zalien seriozul, gamarge pe bismirce, Burjanadze, tu cu ideea sa, sa zic că de NGO e bicuarian, hobbyarian, e hadamian, e birom, e sa, argera, met, magat, piradat, me, e hla, talian skepticura, tu cură, pim, zas, magram. Argamuric, haukier, me, racarunda, miahcio, sa, ca șultanta, chatar, da, uria, ca stormeti, sa, ce nebi. Șeuz lebeli, am media, am sa samartuz, am CSCO, spirobebi, șeuz lebeli, ima arcev nebis. Gamarjebis shemtkhovashi da gaformeba meunes amas mains dachirdeba kucha kuchas mains dachirdeba erdeba amas me paratsu chamoqalvebi 2012 წელს ემთხოვა ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნები ანუ საპრეზიდენტო არჩევნები რუსეთი მანამდე მარტში ერთო მაგრამ პრობლემაა ნუ პრობლემა ოღონდ ნუ ფაქტობრივად ორივე ძალის გააქტიურებას პრინციპში 2012 წელსთვის უნდა ველოდოთ ბატონო ლევან ხომ არ ფიქრობთ რეალურად რომ ამ შემთხვევაში რვიანის სასარგებლოდ გადაიხაროს თქვენი აზრი და არჩევნებს დაელოდოთ Ano, americele bine, dar ești maron. Ara, me piratat, jolos ca vabzele, es ravice, halhi da igupada, ruianis mola para ke bebi, se ugada idu, tumcava, gulši me gonaror, pataram ca o lisodena, dar nu va cikne voda, ravaca idu la para ke bebi. Ho, ho, gada idu, anu, gada gorda, ra. Ეს პოლიტიკა არის ძალადობაზე დაყრდნობილი პოლიტიკა ნებისმიერ სფეროში, ბიზნესიდან დაწყებული, ადამიანის ინდივიდუალურ ცხოვრებაშიც კი ძალადობაზეა. ამ პოლიტიკის პატარა ესეთი ფასადური ცვლილება, არ ვიცი, შეუძლია თუ არა თავის პოლიტიკაში, მაგრამ ისეთი რადიკალურ ცვლილებას თავის პოლიტიკაში დათმობები მაქვს ფედერალობაში, არ ამგონია რომ გახორციელონ და რვიანიც ძალიან მე არ მინდა სურვილი არ მაქვს, მაგრამ შესაძლოა უმძიმეს დღეში ჩავარდეს დათმობების და არ დათმობების თვალსაზრისით თუ უკვე არ არის რა Da, ძალიან მალე მივხვდით. Ყველა გასაღებ ამ თარს საინტერესო რომ დავიგებ თუ რა უნდა. ძალიან მალე მივხვდით იმას რომ მართლაც ყველაფერი გვერდზე უნდა გადაიდოს. Ერთი იმ როდესაც ვიშორებ სააკაშვილს და მის გუნდს და ამ რეჟიმს, მაშინ ხდება თავისუფალი არჩევნები ამ საქართველოს. კიდევ ერთხელ დრო აღარ გვაქვს, დრო აღარ გვაქვს, ჩვენ გადაცემ ის დრო მოიწვია. კი ბატონო, მაგრამ ვიტყვი რა, ერთს ვიტყვი ლევან. Romantiul cât ratom gau chiar, iti, imitor,
დიდ ერთობაზე როცა ლაპარაკობ, აუცილებლად, პრაგმატულად გასათვალისწინებელია ამ ერთობას შემავალი პარტიების ზომა, წონა, რესურსების არსებობა კონსენსუსის სისტემით არ გამოდის საქმე, ხო დავინახეთ. და როგორც კი დიფერენცირება ხდება გადაწყვეტილების მიღებისა, ძალებისა, აქ უკვე შემოდის სულ სხვა პოლიტექნოლოგიური მენეჯერული რაღაც. რისი უნარით ოპოზიციას და მათ შორის არჩენ არ აგაქვს. ეს უნარი ოპოზიციამ ერთხელ გამოავლინა, კაცო, ეს დამთავრდა. სულ ყველაზე კარგად დამთავრდა, რაც კი დამთავრებულა. ძალიან გავარმიე. მე გეუბნები, იგივე ხო არ მე შენ გეუბნები, რომ ერთვენიერ დღეს საერთაშორისო გამოძიება გამოიძიებს 2008 წლის 5 ივნის არჩევნებს და დაუმტკიცებს ჩვენთან სოფლიოს, რომ არის ეს არჩევნები მოპარული კი არა, პირდაპირ არის წაგლეჯილი ხალხიდან. ეს ცუდად დამთავრდა დღევანდელი დღისთვის, მაგრამ იმ გამოცდილებას თუ გავითვალისწინებთ, უფრო მეტი შანსია, რომ კარგად დამთავრდეს სააკაშვილის დამთავრების პოლიტიკური დამთავრების მიზნით. თუ ყველა აი ამ შეცდომას, თუ ამა შეცდომა ქვია, გავითვალისწინებთ. ეხლა კი არ ვითვალისწინებთ, კიდევ და კიდევ უფრო მეტ ჩიხში შევდივართ. გასაგები, ამოიზურა ჩვენ და დიდი მადლობა ბატონო ლევანეს გახლავთ ლევან გაჩიჩელიძე. ყველაფერი კარგად იქნება და ბრძოლა გაგრძელდება აუცილებლად. მადლობ, ეს ლევან გაჩიჩელიძე ჩვენი სტუმარი იყო. ხვალამდე გემშვიდობა. ჩვენ გემშვიდობა. ხვალამდე ხვალ შევხვდებით ერთმანეთს 19 საათზე და 00 წუთზე.